შეშეშეშეშ ვიძეცლის ლომიშვიდე საჯარო სკოლაში. ჩემი საყვარელი საქმიანობა კითხვა, გართობა და სწავლა. ტელეფონ თამაშებში ძალიან ბევრ თამაშობ. აქვს ერთ-ერთი თამაში ჩემი გუნდა. ეს არის თამაში PUBG, რომელიც გამოვიდა თუ არა მილიონობით ხალხი ყავდა უკვე. ერთხელ ჩემ გუნდს არეცალა რომ გეთამაშა, ამიტომ მარტო მოუგე საფრანგეთს. ეს თამაში გადმოუწერე. მაქვს ჩემი ტელეფონი და ვთამაშობ მაგ თამაშს ძალიან დიდი ხანი. როცა გავხდი 7 წელს და გადავედი უკვე მეორე კლასში დედამ გამიკეთა საჩუქრად. მამა მორიგე იყო და არეცალა. ოპერაციას აკეთებდა. მაშინ ძალიან კარგი ექიმია. დაბადების დღე რო ქონდა და გახდა 31 წლის, მაშინ ვიყავ მხოლოდ მის სამსახურში და ძალიან ბევრი პაციენტი იყო. მე მინდა რომ გამოვიდე გულის ექიმი. ეკიო რომ გამოვიდა მალავრად უკვე უბრალოა. ერთი წელს როცა ვიყავი დედა მეკითხავდა და შემდეგ 6 წელს ასაკში გამართულად ვკითხულობდი. დედამ წამეკითხა წიგნი, რომელიც იყო პრინცესა დაწერილი. ეს წიგნი ძალიან მომეწონა. მინდა რომ გამოვიდე მწერალი და პოეტი. ამასთანავე მინდა რომ კომპიუტერულ თამაშებში ი გადავიღო ვიდეოები. მინდა ვიყო ცნობილი იუთუბერი. ბევრი საქმე მინდა, მაგრამ არც ისე თული იქნება ეგ ჩემთვის. ჩემი სკოლა იმიტომ არ მომწონს, რომ იქ არიან რუსები, ამიტომ არ მომწონს. რუსული ენა ხალხს, ქართული ენა ავიწყდებათ ხალხს და რუსული უკვე კარგად შეისწავლა ზოგმა. თუ უნდათ რომ საქართველოს დარჩენ, მაშინ უნდა შეცვლონ ქართული ენა. ჩემი საყვარელი საგანია ესე ჩემი ენა ქართული. ჩემი საყვარელი მასწავლებელია მარინა დეკანაძე. მე რო ჯადოსნობ ჯოხი მქონდეს, ყველა უპატრონობა აქვს დავეხმარებოდი და აუშენებდი თავს შესაბას. ბევრი ფული რომ მქონდეს უპატრონობა ხშებს უყიდდი თანსაცმელს, რომ სამთარში და ზაფხულში არ ზამთარში უმეტესობა რომ არ დაიხოცნო და რომ არ შეცივდნენ. დაჭმასაც უყედი იმდენი რომ ზამთარის მარაგი გაეტანათ. ზაფხულში კიდევ დაბრუნდებოდი და უყედიდი. ფილმების ყურება არ მეყვარს. მომწონს იუთუბერები, იმიტომ რომ უყურებ და როცა მინდა რომ გამოვიდე მეც, ამიტომ მათგან ვიღებ კარგ საუკეთესო მაგალითებს. დროში რამდენ რაც არ უნდა ფული გადაიღადო ვერ დააბრუნებ. თეატრ ბავშვებს ვუსურებ რომ კარგად ისწავლონ და იყონ ჭკვიანები. მე მიყვარს ჩემი საქართველო უზომოდ. მე ვარ საქართველოზე უზომოდ შეყვარებული ქართველი. თუ მოგეწონათ ჩემი ვიდეო გამოიწერეთ ჩეული თაობის არხი.